მოგესალმებით მეგობრებო. ვაგრძელებთ საუბრებს პროექტის მართვის შესახებ და დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება ესეთი უცნაური დასახელებით პროექტის მენეჯერი როგორც Google Map-ი. Რატომ აღარჩიეთ ეს უცნაური სახელი? გავიხსენებ ერთ ისტორიას, მოკლედ ჩვენი ოფისი, სადაც მუშაობდი, წლების განმავლობაში იყო მარჯანიშვილის ხიდთან. მე თვითონ ცხოვრობ ძუძის პლატოზე და თბილისში და როდესაც მიწევდა ხოლმე სახლიდან სამსახურში ოფისში მისვლა, მაშინ გაახსენებდი, რომ ეს დროა, როდესაც ჯერ კიდევ არ იყო ეს ეგრეთ წოდებული ახალი გზა, ეს იპოდრომი გაჭრილი, იპოდრომის გვირაბი გაჭრილი და დავდიოდი ხოლმე ნუცუბნის პლატოდან სამსახურამდე, მარჯანიშვილის ხიდამდე, სააკაძის მოედნით. ყველაზე ოპტიმალურად მაშინ ეს მარშრუტი იყო და მიიჩნეოდა და ამ მარშრუტით დავდიოდი ხოლმე. მას შემდეგ, რაც მე ეს ახალი გზა გაკეთდა, ეს გვირაბი გაჭრეს იპოდრომთან, რომ ნახე პირველად ძალიან მომეწონა. Da, tu kiro ara magaria, aci ese vivli, ce mi s-a hlidan sau s-a hurande, e scola ze cargi gzaharista, a dat cu terom, e ora dridan, mi-e lua am halic zid. Nu agram la alt period, și am dec, e ti origuris mele, o altă de tipul sa amu ce de honmero, i se sa agadis mă uita de orhan, sa na piros vii ca vii cu ehan, tu iton sa agadis mă uita de han, o pisi mi sulia amu ce de ro, i se sa agadis mă uita de ვიარე და ეს ვირაბი სულ დამიწყებია. აი თქვენც ალბათ შეგექნებოდა შემთხვევები, რომ აი ნაცნობ გზაზე რომ მიდიხარ, აი თითქოს იცი რომ უნდა გადაუხიო სხვაგან, მაგრამ რადგან ნაცნობი გზაა, ფიქრებში ხარ გართული და მაინც აგრძელებ და მიდიხარ ისე ძველი გზით და ეს იწვევს ხოლმე მე იმას, რომ აღმოჩენო თუ რა გაცდი იმ წერტილს, სადაც უნდა გადაგიხვიო. Ჩემ თავიდან ეხლა ეს მდგომარეობას ორი გვირის თავზეც რო აღმოაჩინე, რომ ისევ სააკაძის მოედნით წავედი, მანქანას ვაბრალებდი, მაგრამ მანქანას ირა ბრალი იყო, ჩემ თავის ბრალი იყო და რო რა გავაკეთე, თითქმის ოფისში ვიყავ უკვე მისული და რომ მიხვდი, რომ ისევ ძველი გზით ვიარე, ავტექი და მოვატრიალე მანქანა, წამოვედი ისევ სახლში, ჩემს კორპუსს დავარტყი სამი წრე, თითქოს რა ჯადო მოხსენი და წავედი ახალი გზით. Და მივედი ოფისში ახალი გზით და იმ დღის მერე ისწავლა ჩემმა მანქანა თუ ჩემმა თავმა, დავდიოდი უკვე სახლიდან ოფისამდე ამ ახალი გზით. ხშირად ხდება ესე ჩვენს პროექტებში, რომ ნაცნობი გადგებული გზით სიარული თითქოს უფრო მისაღებია და უფრო ნაკლები თავის ტკივილია და ნაკლები საფიქრალი შეიძლება ჰქონდეს ამ დროს. Arată ce am găsit în rom, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სანამ დაიწყებ სიარულს, მანამდე კონდეს საუკეთესო მარშრუტი ან გზადაგზა მაინც ეცადო საუკეთესო გზების პოვნა, საუკეთესო მარშრუტების პოვნა და არ იარო სულ ნაცნობი გზით, არ იარო სულ გაცვეთილი გზით, რომელიც უკვე გამოცდილია და რომელმაც უკვე რაღაც დროს ერთი ადგილიდან მეორე ადგილამდე მიგიყვანა. Და არ გამოიყენო ყოველთვის ერთ და იგივე საშუალებები და ეცადე, რომ სხვადასხვა საშუალებებით, სხვადასხვა გზებით მიაღწიოს მიზანს, რომელ მიზანსაც პროექტმა უნდა მიაღწიოს. Და გვეუბნებიან, რომ შენ როგორც პროექტის მენეჯერი და როგორც საბოლოო ჯამში, საბოლოო პროდუქტის, საბოლოო სერვისის შემქმნელი, უნდა იყო შენი დამკვეთისთვის აი ამ ალტერნატივების და სხვადასხვა ვარიანტების შემთავაზებელი. Ხო, კიდევ ჩემს ისტორიას გავავრცელებ, რომ იპოდრომის გზის გზაზე სიარულიც აღარ გახდა ახლა ესეთი კომფორტული, იმიტომ რომ ყველა მან დაიწყო სიარული და ხშირად ხდება ხოლმე საცოვი, და ამიტომ ეხლა სახლიდან რომ გამოდიოდ და სადმე წასვლა რომ მინდა, კარგი რომ ეს საშუალება მაქვს, დავხედავ ხოლმე ჩემს ტელეფონზე Google Maps და ნახულობ რომელი გზა არის უფრო ოპტიმალური, ანუ სად უფრო ნაკლები საცობია, რომელი გზით უფრო სწრაფად მივალ, რომელი გზა არის ათვლილი, ეგეც კი ჩანს ჩვენს ამ Google Maps-ზე, მაგის საშუალებაც არის უკვე და საუკეთესო რომელიც არის ხოლმე იმ გზას ვირჩევ, ოპტიმალური რომელიც არის იმ გზას ვირჩევ და იმ გზით ვიწყებ ხოლმე სიარულს და იმ გზით ვაგრძელებ ხოლმე ჩემს მარშრუტს და ვამბობთ, რომ აი ზუსტად პროექტის მენეჯერი უნდა იყოს Google Map-ი პროექტის დამკვეთისთვის. Ანუ არა მაინც და მაინც ნაცნობი და გათვლილი გზები, არამედ ის საუკეთესო ვარიანტების შესთავაზოს და ალტერნატივების შესთავაზოს,
რომლებიც შესაძლებელია დროის იმ მოცემულ მომენტში იმ კონკრეტული რესურსებით, იმ კონკრეტული შედეგის მისაღწევად და მე ამკვეთ მაერჩიოს კი ბატონო ის გზა, რომელიც მის უკეთესია, ის საშუალება, ის პროდუქტი, ის სერვისი, რომელიც საბოლოოდ შემ და მიაწოდო და იმ მიზნის მისაღწევად, რომელსაც საჭირო ჩათვლის და საუკეთესო ჩათვლის, დაედა ამკვეთ მაერჩიოს. ხშირად არის ხომ რა თვითონ დამკვეთები მოდიან ჩვენთან უკვე გამზადებული დაკვეთი და გამზადებული გზით, რომელთაც ესე ვთქვათ მიზანს უნდა მიაღწიოს მან და ჩვენ ესე ვთქვათ აი ავდგებით ხომ და ვიცხეთ პირდაპირ იმის კეთებას და გვეუბნება რომ აი ახაც ზუსტად ეს ნუ გააკეთებ ესე პირდაპირ გამოიჩინე ახაც Google მეფობა და დამკვეთს ეცადე რომ შესთავაზო სხვადასხვა ვარიანტები და სხვადასხვა ვარიაციები. შეიძლება რაღაცნაირად თითქოს ისე გამოვიდეს რომ რა შენი საქმეა ან ესეთი მიმართვა შეიძლება იყოს პროექტის მენეჯერის მიმართ, რომ რა ვიშენ უნდა გეკითხება კაცო, ვადექი და გააკეთე, რასაც გეუბნებიან. კი ბატონო, საბოლოო ჯამში ის უნდა გააკეთო და ისე უნდა გააკეთო, როგორც დამკვეთი გეუბნება და როგორც კლიენტს უნდა, მაგრამ მოდი მაინც არ ჩათვალო, რომ ის ძველი და ასე ვთქვათ, რასაც გიკვეთავენ და მაინდამაინც ის გზა არის საუკეთესო, არამედ შესთავაზო სხვადასხვა ალტერნატივები და ამის შემდეგ ესე ვთქვათ შეარჩიო საუკეთესო დამკვეთი. ამას დღევანდელ დღეს კიდევ გაცილებით დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ გარემო იმდენად ცვალებადია და ისე ცვალებადია და იმდენად ბევრი რაღაცა იცვლება, რომ ის, რომელიც გზას ვალიდური იყო ერთი წლის წინ და თუნდაც ნახევარი წლის წინ და ორი თვის წინ, დღეს შეიძლება სულ აღარ იყოს ვალიდური და გვეუბნებიან, რომ არსებულ ახალ რეალობას თვალი უნდა გაუსწორო და ისე დაისახო ახალი ვარიანტები, ისე მოიფიქრო ახალი ვარიაციები და ისეთი ალტერნატივები შესთავაზო დამკვეთს, რომელიც არსებულ დღევანდელ მდგომარეობას შეესაბამება და ასე ვთქვათ, არ იყო ყვე იმ ძველი, ასე ვთქვათ, ვარიანტის, რომელიც ორი თვის წინ სულად ძალიან კარგი ჩანდა და ორი თვის წინ სულად ძალიან კარგი იყო. პირობითად, რა თქმა უნდა, ორი თვის წინ. ასე რომ იყავით Google მეფები თქვენი დამკვეთებისთვის და იყავით სხვადასხვა ალტერნატივების და ვარიაციების და შეთავაზებების პატრონი თქვენი დამკვეთებისთვის და ნუ იქნებით დამოკიდებული მხოლოდ ერთ გზაზე, რომელიც თქვენთვის ან დამკვეთისთვის ძალიან ნაცნობია და ხშირად ამ გზით აღწევთ ხოლმე რაღაცა მიზანს. გამოიყენეთ Google მეფი თქვენი პროექტების კეთებისას. სულ ეს იყო, რითი თქმაც მინდოდა, მადლობა კურატორებისთვის, გამიწერეთ ჩვენი არხი Flowmaster Online და თუ საინტერესო ჩათვლით მსგავს საკითხებს შეულობას, დასვით კითხვები ამ ვიდეოს კომენტარებში, ვეცდებით პასუხიც გაქცეთ და სხვა ახალი ვიდეოებიც და ჩანაწერებიც შემოგთავაზოთ. დიდი მადლობა, წარმატებები.